Could have got that. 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 Like you, cause you got. მოგესალმებით, მოკლედ, იმედია ხვდებით, რასაც ნიშნავს ეს და რასაც ვიძახი ამ ვიდეოთი. მოკლედ, როგორც ხედავთ, ერთ კაზე ავედით, როგორც იქნა. აი, როგორც იქნა ავედით რა, მოკლედ და მოდი ხა დავიწყოთ რითი თქმაც მინდა ვიდეოში. მოკლედ, პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით ერთ კაზე რომ ამიყვანეთ. მით უმეტეს იმ ხალხმა ვინც დამარეიდა და რა ვიცი, ამიყვანე ერთ კაზე. ჩემი ხსნება იყო ერთ კაზე ასულიყავი და აი დღესაც როგორც ხედავთ, გავწერ 50 გამოწერ და ჩვენი ერთი კათკო და ამიყვანეს კიდე 20-ოცნება ამისულეს და რა ვიცი, ყველას დიდი მადლობა რა. მოკლედ, თვითონ ბაგი რომ ყოფილიყო უფრო მეტი იქნებოდა ხა, მაგრამ არა უშვა, კაი კარგი. მოკლედ და დიდი მადლობა ყველას. მოკლედ, ვინც ადრე მიყურებდა, დარწმუნებული ვარ, ვიცი. შეიძლება ზოგი არ მიყურებთ, იმიტომ რომ 20 გამოწერეც არ ვიყავ მაშინ, როცა ამას ვიღებდი და რა მე იქით აგეთ. მოკლედ, ეს იმედია გახსოვთ, რომ ანუ იმედი ნანახი გააქვთ მაინც რა, რომ ამას რო თამაშობდი, ამ აციდებლე თამაში, ბლინ ესა ჯანდობა. ოდა რა ვიცი რა. რავი, რა გითხეთ, მაგარი, აი, თავიდან არხი როგორ დაიწყდა მე რა, მაგრამ განვითარდა რა. შემდეგი არის ეს. აი, paper.io დავიწყე მე, ვითომ რაღაც მეგონა რომ გამოვიდოდა, what the fuck ეს რა თამაშია საერთოდ? ამას თამაში თუ ქვია, რა ვიცი. და მერე კი ეს. და ნელ-ნელა ესე განვითარდა არხი რა, შეხედეთ, აი. ა ციდებილის თამაშობ ეს აჯანდობა რა არ არის. აი, რაღაც RPG-ებს ისვრი და რამე რა, მოკლედ რა. მოკლედ, მეგობრებო, მერე თვეების მერე მოუტვინე რომ ესე იგი ჯეტია უნდა დამეწყო, მაგრამ დიდი ამან ვერაფერი ვერ მოიტანა 1-2 ნახვის გარდა, იმიტომ რომ რა ვიცი, დაამიჭედავდა კომპიუტერი საერთოდ და ვერ თამაშობდა. აი, როგორც ხედავთ, ეხა ჭედავს კიდევაც რო უყურებ და არც არის საინტერესო რომ უყურებ რა, რა ვიცი. მოკლედ, მეგობრებო, ვერ ვავლაპარაკო. მოდი ახლა თლიანად გიტყვით რა იყო ჩემ ახსენ. მოკლედ, თავიდან როგორც ხედავთ, ესე დაუწყე არხი და მე გადავიდა რომ უკეთ ეს კომპიუტერი ვიშოვე მე რამე იქითაკეთ, დაუწყე ჯეტის გადაღება და რამე. ხო ხდებით და რა ვიცი, აი მე ბლოგის გადავიღე, დაპირებული ბლოგი იყო ეს და რა ვიცი, მე ჯეტია ხომ გადაღებული წამიტყეთ, მე საქართველოს ჩავედი. Fortnite-ის ვიდეოები გადაღებული, ვერ ნახე არ ხომ, იმიტომ ადრე არხი არ მიორგოდა 100 კაუნტერმა და დაახლოებით მე ჩამოედი ისე. მე დავიწყე და მე ვიდეო კარტა მოხოდე, იმედია ნახე გახდეს ეს ვიდეო. ვისაც რა გქონდა ნახე, უნდა ინახოთ, იმიტომ რაღაც ნაი ვიდეოა. 421 ნახვა აქვს მოკლედ. და მე კი დაიწყო, აი მე რაც დაიწყო და ახალ მომიყვანა ამ ვიდეო კარტამ და ყველაფერმა. ანუ ამ ხალხმა კიდე რა ვიცი, ჩემს გვერდით არის ეხლა. და კიდევ აპიერთ რო იყოთ რა და ვინც დამარეიდა დიდი მადლობა ყველას. ერთ კაზე არ მეგონა რა, არავის არ მეგონა თუ ავიდოდი რა, ჯიგრები ხარ ტყუილანი. მოკლედ, როგორც ხედავთ, მე დავიწყე რომ გამესტრიმა იქითაკეთ, უფრო მოტივაცია მომიცა რომ გამესტრიმა და რამე ნახეთ. მე აი ფოლადამ რო დამარედა ხალხმა კიდე, ერთ კაზე და რო ნახე ამენი ვინახვა რო ქონდა და რამე. აი ძალიან მომრა, ხო ხდებით. და მე დავიწყე ეს სტრიმი იქითაკეთ და მოკლედ მოვედი. მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ მეგობრებო. ესე მომხოთ არხში და არხზე და რამე იქითაკეთ. ყველა ჯიგრები ხართ, ის გამოიჭედა. ეხაც შემთან ახართ და მიყურებ და მიყურებთ. აი მართლა არ მომგონა ესე თუ მოიხოდებოდა ჩემი არხი. მოკლედ, ეხა ბევრი აღარ ვლაპარაკო, გავაგზელებ ხა ვიდეოს, ოღონდ აღარ ვლაპარაკე და უბრალოდ. თქვენი მოდი ბიჭო, მოდი შეიძლება მოხცი, მოდი. აუ დაედითი რა. აუ ბიჭო. რა შეძებ? რა. ის რა არა. პამპი არ არსებობს ამ თამაში რო. შეიძლება გადავრჩე? ისე თამა კიდე ერთი ისე. ვაუ, შემო. მართალი ხარ? თუ გინდა ის მაგ რო გავ. ამ სახში ამო. დალი მე დავლი ხოკა. აჰა, ესე წაიღე. აუ, არ მოიცი, მე მოვასწრებ. მეგონი მოვასწრე. სო, ხადა ეხოთ. ორნი არიან, მაგრამ შენ ხო პამპი გაქვს. თა მიზანში, მაგრამ არ ტყო შენ.
ეგ მარტო კრეატივში თუ ისე? ოპა, პამპია ქვემოთ, აი ჩა. ჩამო. მოვედი. აი, ჯიჯი, გადაგრჩინდა. ეს ამას მოგწემ ახლავე. მოდი ეს აიღე. ეს აღარ ეს მინდა. ეს აღარ მინდა. ეს აქ, კაი. ბანდაჟები თუ იპოვო მომწამოვიღებ რა. აი ხალხი ხალხი წამი კიდე ახი 986 დრო მოვიდა. ხო? დრო მოვიდა. რა? ანტიგრა ფული არა. ტყვები ჩარ მაქვს. თუ შოვი მოხდე. პარტი დი მალბომის გამოიწერხი. ბიჭო, ჩაგიხ წამოიღებ, ხო? ჩაგიხ წამოიღებ. ჩაგჯაგს. ხო. რა გამოიყენ ლანჩპადი? ამოვალდა ეს ლანჩპადს გამოიყენ. ხო, ხო, აი ეგრე, ხო. ოცე ამაცე მოდიარ. დეს კი მოდერი ჭირდება მათაჩი ან სოლომო და ან თურძან და რა მოდერი ჭირდება ჩაჩი მოდერი ჭირდება ჩაჩი მოკ პროგრამერ გამარს ტელევიზი არ სტრიმავ ახლა ეს ჩაკუზოტო იყო ვერ მასმის შეიძლება მოდერი ჭირდება ნუ ახლა შეიძლება არის ზოგერთ მოდერი და უბრალოდ არ წერენ არ უნდა რომ გაალურჯონ ხო ხტები. თუ დამჭირდება ხო, ერთ კადრ თუ აღვალ ხო, შეიძლება მოდერებს სულ გამოცვალო. ანუ ეხა ყველაზე არ ვეძახი. შეიძლება ზოგერთ დაქტოთ, მაგრამ შეიძლება აი ისე რა მოდერი. ანუ იმას არ ვეძახი ხარ მოდერს წაგართან თქო, თუმცა არ თქობ. აუ რანაირად გავ არ მინდა შენ იყოს. აი მაშინ. თუმცა ნახოთ აბა სნაიპერს წვეთო. ხოდა იმას ვიძახი რომ დავუმატებ რა ეს იმის ჩენები და წავარცხო ზოგიც, ოკეი? ნუ ზოგი ძალიან კარგი მოდელები ხართ თქვენს. აუ ეგ არ მეყოს ეგ თუ ვერ ვის. არა. აღარ თუფი. არ გავსტრიმო დილაზე, პრობლემა არ არის, მე არ ვსტრიმო ხა დილაზე. რა ვი საიტს გინდა ზავით. აი, კაი, ხო მივედი, მივედი, კი. წამოდი, წამო, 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 წამო. მისული ხა ეს უსად მანდ ხარ. ხომარა what შანსარა ნული კილო what the fuck რა არის აი ჰილინგები შეკარგათ ხართ მაგით მაგით დაკპირდები რომ გადავჭეთ მაგით ოპა სნაიპერს წვე მაქვს მოდი და შილდებია შილებს წამოიღებ მინი შილდები ე, ჩაგანდა რომ ვიღეს ნაპერს წვე, მოიცმოცოთ. აი ღეგა. რა? 6 წვეა გინდა სნაიპერს. აი, არ გავწერე, პრობლემა არაა, მე აქ ხო. Oh yeah. ორჯან. ხლოშო.
მადლობა გამოწესთვის, ვიღაცა თოკო გემი მადლობა გამოწესთვის დაიცა. ოპა, 3:30 დღეს ისრუა. დღეს დავდებ მაგარედით ვიდეოს, დღეს დავდებ კიდე, დავიწყე მაგარედით ვიდეოს და ნახოთ რა გამოვა. აი, ვერ დაგფერდებით ახლა გუმბეს როგორც აი იქითაკეთ რაღაც რაღაცები არ, მაგრამ შევსები, აი მე როგორც შემილია დაიძება, ისე დავაიძებ ძაა მაგას. სონი მეგას ვერ ფიბერ გავიკეთე, როგორ მე უნდა ახლა სავაიძებ. ეს ხელნა მოიგოთ, კაიგე? ხანწერ დამარული რატო გაქვს? არა, მაგიტო არა, მაგიტო არა. უბრალოდ ადრე მეგობარო მეთქა თუ დამალავ ხო გაუნწერებსო, ეს იქნებაო რა. აღარ დაგაკლებსო. ეგ მართლა მუშაობდა ადრე, მაგრამ მე აღარ მუშაობდა. და მე დავრტო ესე რა. და ხ თუ გინდა მე ერთ კაზე როგორ გამოვაჩინ. ერთ კაზე როგორ ჩინ, მე გავიგე. ხო. მოდი, ჰა, მოდი, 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 მოდი. ეს მეგობრებმა დამიგიფტა. მე რაღაც 800-ს დავიგიფტე მაგით. ტრაპი გააქვს. ანუ იმას უზახრებ, ტრაპის გადაცვალ თუ გაქვს, რომ დატრაპო. Shit, dude. კაი, 8 ადამიანი დარჩა, იცოდე 8 ადამიანი დარჩა. Jo, ეს რა არის? სულ ამას ხედავ და ვერ გავიგი რა არის. ალკოჰოლი, კაი, მე არა, მე ეს მეგონი მარილია, იქით პილპილი. აი, გეჩხა ხო, კაი, იქით. არა, პილპილი არა, ამას რა ქვია? კოკაკოლა, კაიგა. ისინი პილპილი და მარილი, ხო. From Subski, going Subski winner. ვინ არის Subski? ვოთ. აუ, 2 წამი, 2 წამი, 2 წამი, Subski ვინ არის? რა Subski-ა, მაგრამ დიდი მადლობა, მაგრამ მოიცავ ახლა. აუ, მირაშავენ. დიდი მადლობა Subski ედისთვის. რომ თელ 5 გამოწერებს. გიგარი ხარ. აუ, გიგარი ხარ, არხი შენც რა გამოგიწევა და მაგარი ადამიანი ხარ. А вот там я минда нахуй შენი არ ძა მაგრამ არა დაიპოვე? А вот агра минда ხარ нахуй შენი არ ხი მაგრამ არ უც დრო არ მაქვს თორე პრობლემა არა ხახია ლოვა ვაიცა ძა. ო, იე. მოდი, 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 მოდი შენი. არა, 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 მოდი, მოდი. ღმერთო ჩემო. ოჰო, 2 კაზე მეტი აქვს. აუ, დიდი მადლობა გამოწერისთვის, Subski, მაგარი ადამიანი ხარ. და ისა, ლეიდისთვის დიდი მადლობა. აუ, 2 წამი, ეს ყველაფერი აიღე დროს დაიხლე ისა, ყველა დაანჩეს, ანუ. აღარ ვიცი რა მაქვს რა უკვე. ამას აიღებ უცბად, აი, ყველაფერი აიღე წამო. აი, ამას წამოიღებ, დაიცა. გული ჩემი. ეს RPG-ს წამოგიღებ. 6 კილი ჯამში. ამ ხელს ეს ხელნა მო RPG მომაქ. ტყვეები წამოიღე. ტყვეები კი არა.
აი სამოლინგი, ჰილინგი. ჰილინგი წამოიღე. თუ გინდა. აი, შენ. ახლა ცოტა დავწვანეთ, ეგ რაც იყო დაივიწყე. და დამეშთ. აი, აი გამოვიდა. არა, ორწამ, ორწამ. შემოდი აქ, აქ შემო. ოპა, ურაშავენ, ურაშავენ. იცოდა ეს ხელი უნდა მოვიღოთ, კაიგე. აუ, ვიღაცამ მიწვის. აქ მო, აქ მოდი, მოდი აქ დაეტევი, დაეტევი, მოდი, მოდი, მოდი. მაგარ საკემპერო, საკემპერო ადგილი ვიშო, მოდი. მე რა ვერ გაგარტყავენ აქ ყველას მაგარ. კაი. ოპა. დიდი მადლობა ყველას გამოწვევისთვის. ქიქარი ხარ საბსკი. შენ ახლა მოუწევი და რამდენ გამ ერთ კაზე ხო ავედით რას. თავარი ეგარი. ა 1 კადა 18 გამოწვევი. დიდი მადლობა ყველას რა. ქიქარი ხარ საბსკი. ვერ გავიგე. მოიცა, ახლა არა ტროლი ძრო რა მოიცა. ტრაპზე გადაცვალე, ტრაპზე გადაცვალე. რამდენ ტრაპი გაქვს მითხარი? დამიგდე ცოტა. ეს მოაშორე. ადააგდე რაღაც კიდა. აი, რო დაჩება. ერთ-ერთი აღარა ვარ ხა. ამის მინე, ამხელს მოვიგებთ. დამიჯერე. აკაცი ძალი. ხო და ჩვენ. აა ხო. ვიღაცა მომი, ბიჭო, ვიღაცა მომიჭირა და დაუჭერ გასროლოს, ხო ხდები და? არა, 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 არ გინდა. ეხა არ გაისროლო, ეხა არ გაისროლო, იცოდე. თუ მოვიდა კარტი შუშიო. ნუბები არიან, ნუბები არიან მაგარი. დაახლოებით ნუ. მოდი, ნუ არა შოკ წამოდი. მოსაგეთყვი უნდა წავიდეთ. წამო, წამო. წამო, წამო, წამო. მოდი აქ ეს არის. აუ არა. ოპა, ერთი გარეთ არის, რომ გარეთ. ოპა, მიდი ჩვენია. ნიკილი გაკ. 8 კილი ჯამში, 8 კილი ჯამში, 8 კილი ჯამში. იგი რა, ბოლო RPG-ს ვერ ქონოთ ალბათ რა.
აგრა ისვრი.